გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში გადაცემას გავუწყვები მე მარიამ ტაკიძე. Შემდეგი 45 წუთის განმავლობაში სამ ჰეშტეგს მიმოვიხილავთ გადაცემის პირველ ნაწილში. აი არა ის კვლევაზე პოლიტიკური კლასის დღის წესრიგსა და მოსახლეობის სოციო-ეკონომიკურ გამოწვევებზე ვისაუბრებთ, მედიკამენტებზე რეფერენტული ფასის დაწესებისა და ხელმისაწვდომი ჯანდაცვისთვის მნიშვნელოვან ნაბიჯებზე გადაცემის მეორე ნაწილში შემოგთავაზებთ თემატურ ინტერვიუს. გადაცემის ბოლოს კი მოგიყვებით ახალ პლატფორმაზე, რომელიც ისტორიის წყაროებს ერთ სივრცეში გააერთიანებს. გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და მოსაზრებების გაზიარება ჰეშტეგის Facebook გვერდზე შეგძლია. Აქვე მოგწერეთ ის თემები, რაც გაინტერესებთ ან თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ახლა კი გაგაცნობთ უფრო ვრცლად პირველ ჰეშტეგს. ამერიკის რესპუბლიკურმა ინსტიტუტმა 7 ნოემბერს 13 სექტემბრიდან 2 ოქტომბრის პერიოდში ჩატარებული კვლევის შედეგები გამოაქვეყნა. კითხვაზე შემდეგ კვირას, რომ არჩევნები ტარდებოდეს, რომელ პოლიტიკურ პარტიას დაუჭერდით მხარს, 10%-იან ბარიერს მხოლოდ ორი პარტია ლახავს. ქართულ ოცნებას გამოკითხულთა 25% უჭერს მხარს, ერთიან ნაციონალურ მოძრაობას კი 12%. აი არა ის ბოლო ანალოგიური გამოკითხვის შედეგებთან შედარებით ორივე პარტიის რეიტინგი შემცირებულია. კოტე ჩაჩიბაიასთან საჯარო სამართლის სპეციალისტთან ერთად მიმოვიხილეთ კვლევის საკვანძო მიგნებები, პოლიტიკური კლასის ნარატივი, მედიასფეროში გაჟღერებული თემები და მოსახლეობის წუხილები და გამოწვევები. Კოტე, გამარჯობა. საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევის შედეგებზე, მოსახლეობის განწყობაზე და ზოგადად სოციოპოლიტიკურ გარემოზე უნდა ვისაუბროთ და საუბარი დავიწყოთ რეიტინგების, პოლიტიკური პარტიების რეიტინგების შედარებით, რა განსხვავება აჩვენა მაგალითად გაზაფხულზე გამოქვეყნებული შედეგების შემდეგ, როგორც ქართული ოცნებით, ასევე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის რეიტინგი შემცირებულია. Რომ შეაფასოთ, რას გვეუბნება ეს მონაცემები, როგორც პარტიების ლეგიტიმაციაზე, ასევე მოსახლეობის განწყობებზე და თავად პარტიები როგორ აღიქვამენ მსგავს შედეგებს. Გამარჯობა, მადლობა მარიამ მოპატეჟებისთვის თქვენ და მთელ ჰეშტეგის ჯგუფს. რაც შეეხება შეკითხვას, ის დინამიკა კვლევის პარტიების რეიტინგის, რაც უკანასკნელმა კვლევამ აჩვენა, პრინციპში ახალი არ არის და ბოლო შეგვიძლია ვთქვათ, რომ რამდენიმე წლის განმავლობაში ტენდენცია ასეთია. Მაგრამ ჩემთვის ყველაზე საინტერესოა ალბათ აქ, თუ როგორ რეაგირებენ პარტიები ამ შედეგებზე, რომლებიც ვთქვათ დინამიკა როგორც ასეთი უცვლელია და კლებისკენ არის მიმართული. Მე როგორც მოვისმენე მასმედიის საშუალებები, ძირითადად მათი პასუხი ამ შედეგებზე არის ერთი მხრივ ქართული ოცნების მხრიდან, რომ ის არენდობა ამ ორგანიზაციის მიერ ჩატარებულ კვლევებს და ამიტომ მისთვის რელევანტური არ არის შედეგები და მეორე მხრივ ოპოზიციური პარტიები, ნაციონალური მოძრაობა თუ დანარჩენი პარტიები, რომლებიც ამ კვლევის მიხედვით ფაქტობრივად კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, მათ მიერ 5%-იანი საპარლამენტო ბარიერის გადალახვის საკითხი ასევე არავლენ ამენიშნებს, რომ ძირე უცვლელებს აპირებენ ან პარტიის შიდა ორგანიზაციული კუთხით, ან მათი პოლიტიკების შემუშავების მიმართულებით, რასაც ხალხს ამოზოდნენ წლების განმავლობაში და რასაც ეს კვლევაც ადასტურებს, რომ ფაქტობრივად ეფექტური მათთვის შედეგის პონტანი არ არის. თქვენ აღნიშნეთ მაგალითად ნდობის საკითხი, პარტიები რამდენად ენდობიან მსგავს კვლევებს, თუმცა ამ გამოკითხვის შედეგებში ასევე არის მოსახლეობის დამოკიდებულება, მოსახლეობა რამდენად ენდობა საქართველოს პოლიტიკურ პარტიებს და ამ შეკითხვაზე ამჟამად დადებითი პასუხი იყო მხოლოდ 15%. ასევე არის სხვადასხვა გადანაწილება პასუხების. ამ შემთხვევაში და ნდობის საკითხთან მიმართებით საინტერესოა ზოგადად პოლიტიკური ველი და გაჟღერებული, ასე ვთქვათ, მოსაზრებები, დისკურსი, რომ შევაფასოთ, რითი არის განპირობებული თქვენი შეფასებით დღეს საჯარო პოლიტიკა, რა აკლია მას, როგორი დისკურსი, ნარატივი შემოაქვს პოლიტიკურ პარტიებს, როგორც მართველს, ასევე ოპოზიციას. თავიდან უნდობლობაზე რომ ვისაუბროთ, ჩემი აზრით უნდობლობას მნიშვნელოვანი მიზეზი განაპირობებს თავად პარტიის საქმიანობა და მათი მუშაობის წესი. ჩემი აზრით ვერც ერთ
დღეს არც პოლიტიკურ ველზე არსებულ პარტიას ვერ უწოდებთ პარტიას ამ ცნების კლასიკური გარდებით, ვერც სტრუქტურულად და ვერც შინაარსობრივი მნიშვნელობით, იმიტომ რომ მათ არ აქვთ ცოცხალი მოქმედი რეგიონული ორგანიზაციები, სადაც ისინი რომლის მეშვეობით ისინი დაიკონტაქტებიან მოსახლეობას მთელი საქართველოს მასშტაბით, გაავრცელებენ თავიანთ იდეებს, შემოიკრებენ მხარდაჭერებს ამ ორგანიზაციების სიცოცხლის უნარიანობის არარსებობაზე, მათ შორის მეტყველებს ისიც, რომ ჩვენ არ გვინახავს ბოლო წლებში ვინმე ახალი სახე, რომელიც დაწინაურდებოდა პარტიის რიგითი წევრიდან, ასე ვთქვათ, და გახდებოდა ამ პარტიის თავმჯდომარე ან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წევრი ამ თუ პარტიაში. ესე იგი, პარტიების სტრუქტურა არის წინასწარ განსაზღვრული, საკმაოდ იერარქიული, განსაზღვრულია და მუდმივი და უცვლელია, რაც თავარია, ვინ იქნება ამ პარტიის ლიდერი და რეალური ხელმძღვანელი, და აქ შიდა დემოკრატიის და რამე ცვლილებების არ სიახლის შანსი ფაქტობრივად არ არსებობს. მაგრამ გარდა ამისა, მნიშვნელოვანია ასევე ისიც, რომ შინაარსი, რასაც ეს პარტიები თავაზობენ მოსახლეობას, ფაქტობრივად ერთხვევა ერთმანეთს და ის პოლარიზაციაზეც საუბრობენ ქართულ ოცნებასა და ნაცნობ მოძრაობას შორის, არა იდეოლოგიურ საკითხებზე განსხვავებული შეხედულებებით არის გამოწვეული, არამედ პირადი დაპირისპირებებით და იმ მედია ისტერიით, შეიძლება ითქვას, რომელზეც ორივე პოლიტიკური ძალა პიროვნულ თავდასხმებისთვის იყენებს თავის დაქვემდებარებულ მედიას ფაქტიურად. მაგრამ რეალურად ყველა პოლიტიკური პარტია, რაც წარმოდგენილია დღეს საქართველოში, შეგვიძლია უდიდესი უმრავლესობა 99% მაინც ალბათ მივაკუთვნოთ მემარჯვენე ცენტრისტულ ძალებს, რომლებსაც ყველა მნიშვნელოვან სოციალურ-ეკონომიკურ საკითხზე აქვთ ერთი და იგივე ხედვა, ძალიან დიდ წილად ემთხვევა მათი შეხედულებები ამაზე, და აქ სიახლის შესაძლებლობა ასევე არ არსებობს არც შინაარსის კუთხით და როგორც ვთქვით, არც სტრუქტურული კუთხით, იმიტომ რომ ეს პარტიები მონოლითურად ერთი ლიდერის ირგვლივ არიან შემოკრებილი. ასევე მნიშვნელოვანი სიღატაკეზე შინაარსის კუთხით მიგვითითებს ისიც, რომ პარტიები არ თვლიან საჭიროდ კარგო იდეოლოგიური სიმკვეთრე მისცემ თავის პოზიციებს, ხშირად წარმოდგენას არ აქვთ ამ დაყოფის შესახებ და პირიქით ამ საკუთარ არათუ საკუთარ სიზუსტე და ამედ სიძლიერეთაც კითხულიან. არა და ჩვენ მსოფლიო პოლიტიკურ ტენდენციას და პრინციპში გლობალურ პროცესებს, რაც სხვადასხვა კოვიდ თუ ასე შემდეგ, აი ფაქტობრივად გლობალური ომის ეპოქაში ვართ, მოიტანა, თუ გადავაკვირდებით, ნახავთ, რომ გარკვეული სიმკვეთრე იდეოლოგიური მათ შორის მსოფლიოში შეიძინეს პოლიტიკურმა ძალებმა, და ის, რომ პოლიტიკური ძალები დაიყოს მემარცხენე თუ მემარჯვენე ბანაკად, ეს რაღაც წარსულის გადმონაშთი არ არის, არამედ დღევანდელი თანამედროვე პოლიტიკური რეალობის ნაწილია მთელ მსოფლიოში და საქართველოს სამწუხაროდ საქართველოში ამ მხრივ ეს ამ სიტუაციიდანაც კი ამოვარდნილია თანამედროვე კონტექსტიდან და თითქოს დარჩენილი ვართ პოსტსაბჭოთა 90-იანი წლების ვითარებაში, როცა გებული იყო, რომ ყველა პარტია უნდა ყოფილიყო მემარჯვენე ან მემარჯვენე ცენტრისტული, და ეს იყო ერთადერთი ნორმა პოლიტიკური სივრცისთვის და სხვა ყველაფერი ანომალია. რაც შეეხება რეალურად მოსახლეობის საჭიროებებს, წუხილებს ამ პოლიტიკური თავდასხმების, შიდა პარტიული თუ პერსონალური თავდასხმების მიღმა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რასაც აქვს ხშირად ადგილი პარლამენტში თუ მის მიღმა პოლიტიკურ პარტიებს შორის, ასევე საგულისხმო და საყურადღებო იყო გამოკითხვის ის ნაწილი, სადაც ჩანს, რომ მოსახლეობის 72% სურს მომავალ არჩევნებში ახალი პოლიტიკური პარტიები იხილოს მესამე ძალის მოლოდინი ერთგვარად მოსახლეობის, რას გვეუბნება ეს მაჩვენებელი ზოგადად გამოკითხვაზე, მოსახლეობის განწყობაზე და ასევე ზოგად საჭიროებებზე. მესამე ძალის მოლოდინს არ დავარქვევდი მაინდამაინც, ეს უბრალოდ არის გაუცხოება ალბათ ჩემი შეფასებით მოსახლეობასა და პოლიტიკურ პარტიებს შორის. გავაგრძელებ ცოტათი წინა პასუხიდან გამომდინარე, ჩემი აქვით და მგონი მოსახლეობაც ამას იზიარებს, რადგან ამდენი პროცენტული რაოდენობით უსადებს უნდობლობას მართველ და არასრულ მართველ პოლიტიკურ ძალებს. ეს არის ძირითადად იმით განპირობებული, რომ ხელმოქმედი პარტიები არიან კლიენტარისტული ტიპები, რომლებთან უკან დგას
კონკრეტული ბიზნეს ინტერესი და ეს ბიზნეს ინტერესი თანაკვეთას ვერ პოულობს მოსახლეობის უმრავლესობის რეალურ საჭიროებებთან. არათუ თანაკვეთას ვერ პოულობს, არამედ უძიათ საპირისპიროა ფაქტობრივად დაპირისპირებულია და ბუნებრივი ამის გამო პარტიის პოლიტიკა, რომელსაც კონკრეტული ბიზნეს ჯგუფი ლობირებს, შეუძლებელია იყოს გადაკვეთაში მოსახლეობასთან, რომელსაც აზუხებთ მაგალითად უმუშევრობის მაღალი ფასების სიღატაკის ზოგადად პრობლემები. მაგრამ გარდა ამისა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტორიც, რომ ვერ ხერხდება ამ სიტუაციიდან გამოსავლის მოძებნა. იქვე მესამე ძალა, რაც ახსენეთ, ახალი პოლიტიკური პარტია შეუძლია დაასოს ადამიანთა ჯგუფს, ჩაატაროს ყრილობა, მისცეს ამას იურიდიული ფორმა და დარეგისტრირდეს როგორც პოლიტიკური პარტია, მაგრამ ეს თვისობრივ ცვლილებას, რა თქმა უნდა, არ გამოიწვევს. პარტიას რეალურად მაშინ შეიძლება კონდეს შინაარსი, თუ ის იქნება გარკვეულ სოციალურ ბაზაზე დაყრდნობილი, გამოხატავდეს გარკვეულ სოციალურ ჯგუფის ინტერესებს და ეწოლება საზოგადოებრივი ორგანიზაციები, მხარდამჭერი მისი პოლიტიკისა. და ესეთი პროცესი შეუძლებელია ერთ ან ორ დღეში მოხდეს. ეს საკმაოდ ხანგრძლივი, რთული და შრომატევადი პროცესი არის ყველა ქვეყანაში და საქართველოშიც ესე უნდა იყოს წესით. ამიტომ მოლოდინი იმისა, რომ მესამე ძალა უცებ გამოჩნდება და გაარღვევს ამ დიქოტომიას, თუ იმ სიცარიელში ავსებს, რაც არის პოლიტიკურ ველზე, ჩემი აზრით არ იქნება გამართლებული და ჩვენ ესეთი უცებ გამოჩენილი მესამე ძალის სახით შეიძლება დიდი ალბათობით მივიღოთ ისეთივე მსგავსი პოლიტიკური პარტია, როგორიც დღეს გვაქვს, ანუ მას ისევ დაუდგება ის მოკლე შუალედში დობის პრობლემა მოსახლეობასთან და მისი რეიტინგი საბოლოო ჯამში ძალაყლებისკენ ისევ ამონდობლობის გამო. კოტე, თქვენ ერთგვარად აღნიშნეთ უმუშევრობა, სიდუხჭირე, ის სოციო-ეკონომიკური გამოწვევები, უფრო ვრცლად რომ მიმოვიხილოთ, რაც ჩვენს მოსახლეობას აწუხებს და ერთგვარად ყურადღების მიღმარჩება ისევ და ისევ შექმნილი პოლიტიკური ნარატივებიდან გამომდინარე, როგორ ცხოვრობს ხალხი საქართველოში და რა გამოწვევებთან, რა პრობლემებთან უწევთ ყოველდღიურად ჭიდილი. ეს გამოწვევები ამ მხრივაც ყველა სოციალური გამოკითხვა ვერ მოგცემდა რამე ახალ შედეგს და მიგნებას. ეს უცვლელია ფაქტობრივად ყველა 20 წლის განმავლობაში და ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებელ საქართველოს განვითარების, ხصوصად განვითარებლობის ერთ-ერთი პირდაპირ შედეგი და ასახვა ის, რომ უმუშევრობის მაღალი მაჩვენებელი არის, რომ მოსახლეობის დიდი რაოდენობა კვლავ სიღარიბეში ცხოვრობს და იძულებულია გაიქცეს ქვეყნიდან ელემენტარულად თავის გადასარჩენად და საშუალო საქონლად. ეს ბოლო 20 წლის ტენდენცია ფაქტობრივად და რა თქმა უნდა ეს ბოლო სოციალური გამოკითხვებში ჩანს იმ მაღალ ფასებთან და ინფლაციასთან ერთად, რაც კიდევ ცალკე მიზეზად გამოიკვეთა ბოლო სოციალური გამოკითხვით და აი სწორედ რუსეთ უკრაინის ომმა და იმ რუსი ვიზიტორების დიდმა ნაკადმა, რომელიც საქართველოს მოაწყდა, ამ ფასებზე რა თქმა უნდა თავის დამატებით კიდევ გავლენა იქონია და გაზარდა მოსახლეობის ერთი ეკონომიკური ყოველდღიური ცხოვრების ხარჯები, რა თქმა უნდა. მაგრამ აქ კიდევ ისევ მნიშვნელოვანია ის, თუ რა პასუხისმგებლობას გძლობს ხელისუფლება პირველ რიგში და ზოგადად პოლიტიკურ სპექტრი ამ პრობლემების მიმართ. ძირითადად ჩვენთან პოლიტიკური პარტიები ერთმანეთს ასე თქვა დეჟიბრები არ იმაში, თუ ვინ უფრო მეტად შეიცირებს საკუთარი პასუხისმგებლობის ზონას და იმ მოვალეობებს, რაც ხელისუფლებას მართალ პოლიტიკურ ძალას შეიძლება ეკისრებოდეს. შეიძლება ქართველოს ნება არ ენდობოდ ეს თავის პოლიტიკურ რეიტინგს და რა თქმა უნდა ისინი თვლიან, რომ მათთვის არ არის სანდო ის მონაცემი, რასაც სოციალური გამოკითხვა აჩვენებს, მაგრამ საინტერესოა, თუ ენდობიან იმ შედეგებს, რასაც სიღარიბის, უმუშევრობის და ზოგადად სიდუჭირის შესახებ მოსახლეობა აფიქსირებს ამ გამოკითხვებში. და თუ არ ენდობიან, მაშინ ესე იგი აცდენილია საერთოდ იმ რეალობას, რაში ჩვენ ცხოვრობ და თუ ენდობიან და ჯერათ ამ ფაქტების, ამ პროცენტული მაჩვენებლის, მაშინ რაში გამოიხატება მათი პასუხისმგებლობა იმის ფონზე, რომ 9 წლიანი ფაქტობრივად 9 წლიანი მმართველობის შემდეგ ეს პრობლემები ისევ ისეთი სიმძლავრით დგას საქართველოში, როგორიც კანტონოსების ხელისუფლებაში მოსვლამდე იდგა და ეს პრობლემები არ იცვლება წელიდან წლამდე.
ამიტომ აქ ისევ პრობლემა წარმოადგენს ის, რომ პასუხისმგებლობის გაქცევა და თავისალიდება ხდება როგორც მართველი პოლიტიკური ძალების მხრიდან, ასევე ოპოზიციური პარტიების მხრიდან და მიუხედავად იმისა, რომ წლიდან წლამდე თვითონ თვითონ ფიქსირდება სოციალურ გამოკითხვებში ეს პრობლემები, ჩვენ უბრალოდ შეგვიძლია წავიკითხოთ, რაღაც გავუზიაროთ ერთმანეთს, ან აღვხობთ, ან ასე შემდეგ, თუმცა რეალურ გამოხატულებას ეს შედეგები მაინც ვერ საფერპოვებს რეალობაში, პოლიტიკაში და ვერც ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაზე გავლენას ვერ ახდენს. მედიების კუთხითაც იგივე პრობლემა არის შემი აზრით, რაც პარტიების მიმართულებით. ანუ მედია ბაზარი საქართველოში საკმაოდ მცირეა, სარეკლამო ბაზარი პირველ რიგში და აქედან შემოსავალი მედიებისთვის ძირითადად პრინციპში გადაჭარჭულია და დაკავშირებულია მაინც მსხვილი პოლიტიკური პარტიების შემოსავალთან და ფაქტიურად ერთ და იგივე ფინანსურ წყაროებზე ვსაუბრობთ ძირითადი მედია საშუალებების და პოლიტიკური პარტიების შემთხვევაში. ამიტომ მათი დღის ეს რიგი არის არაპოლიტიკური, არამედ პირდაპირ პარტიული, ანუ კონკრეტულ პარტიის დღის ეს ემთხვევა და იქიდან გამომდინარე სოციალური გამოკითხვა გვეუბნება, რომ ამ პარტიების დღის ეს რიგი აცდენილია მოსახლეობის ინტერესებს და მათ შორის ნდობა არ არსებობს. ბუნებრივია, ვერც ამ პარტიას დაკონტებარებული თუ და მასთან მჭიდრო დაკავშირებული მედიის ინტერესები დაემთხვევა საზოგადოების სურვილებს და ჩვენ თუ მედიის, ქართული მედიის ეთერში არის საუბარი ამ პრობლემებზე, რაც ახლა ვახსენეთ, სიღარიბე, ეკონომიკური პრობლემები, მუშევრობა და ასე შემდეგ, აქაც საუბარი არ არის არანაირ რამე რეალურ გამოსავალზე ან კონკრეტულ პოლიტიკებზე, რაღაც შეიძლება შეცვალოს ეს სიტუაცია. აქ უფრო ისევ მოსახლეობის დადანაშაულებას ხედავთ, რომ სამაცია მოსახლეობის ნაწილი დერქმის საკმარის დოვლაც ან არსებობს რაღაც ბუნებრივი დაუძლებელი პრობლემები, თითქოს ბუნებრივი კატასტროფა, რამაც გაწირა საქართველოს ესეთ სიღარიბისთვის და ჩვენ კიდევ რამდენიმე წელი თუ ათწლეული უნდა ვიმოდოთ, სანამ დასტაბილდება და გამოსწორდება ეს სიტუაცია. ეს ერთადად ქართული ოცნების დაკონტროლებული მედიას გულისხმობს, მაგრამ აქაც მსგავს პრობლემა ძირითადად არის შემი აზრით სოლების, რომ მედიასაც და პარტიებსაც მსხვილი ბიზნეს ჯგუფები მართავენ და ბუნებრივია ისინი საკუთარ დღის წესრიგს განახობენ მათ და საზოგადოებრივი ინტერესები ან საზოგადოებრივი კონტროლი ამ მედიის საშუალებებზე არ არსებობს ფაქტიურად. დიდი მადლობა, კოტე, თემის ვრცელი მიმოხილვისთვის და ინტერვიუზე თანხმობისთვის. პირიქით, დიდი მადლობა თქვენ. სხვადასხვა კვლევის თანახმად, საქართველო მედიკამენტებზე დანახარჯით ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანაა. მსოფლიოში ამ მახასიათებლებით არაერთხელ აღმოჩნდა საქართველო ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის თემატურ ანგარიშებშიც. როგორც გუშინ გახდა ცნობილი, 2023 წლიდან მედიკამენტების ნაწილზე რეფერენტული ფასის დაწესება იგეგმება. რას ნიშნავს ეს რეფორმა და როგორ უნდა გახდეს ჯანდაცვა უფრო ხელმისაწვდომი მოქალაქეებისთვის, თემაზე ვრცელი ინტერვიუ ჩავწერეთ ჯანდაცვის ექსპერტთან, თენგიზ ვერულავასთან. ბატონო თენგიზ, გამარჯობათ, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. უნდა ვისაუბროთ წამლებზე რეფერენტული ფასების დაწესების შესახებ. ეს ინიციატივა ჯერ კიდევ წლის დასაწყისში გაჟღერდა და დღეს მთავრობის ხდომაზე ერთგვარად გადაწყვეტილებაც მიიღეს უკვე. რომ დავიწყოთ საუბარი ერთგვარი განმარტებით, თუ რას გულისხმობს წამლებზე რეფერენტული ფასის დაწესება და როგორ გახდის ეს ცვლილება წამლებს უფრო მეტად ხელმისაწვდომს. საერთოდ მედიკამენტებზე რეგულირების რამოდენიმე მეთოდი არსებობს. ეს არის კომპლექსური სისტემური მიდგომა ფარმაცევტული ინდუსტრიის მიმართ. ერთ-ერთი მეთოდი ეს გახლავთ გარე რეფერენტული განფასება, რომელიც ერთ-ერთ სამართლიან მეთოდად არის მიჩნეული. რაც გულისხმობს ის გარე რეფერენტული განფასება. ევროპის ქვეყნები იღებენ 5, 10, ზოგჯერ 15 ქვეყნის მედიკამენტის საშუალო ფასს. გადავუშვათ, ავიღოთ ანტიბიოტიკი და 5 ქვეყანაში ან 10 ქვეყანაში რა ფასები აქვს ამ ანტიბიოტიკს. გამოიყვანენ საშუალო მაჩვენებელს და ამის ზემოთ მომატება არ ხდება ფასის. ეს მეთოდი კარგახანია,
მოქმედებს ევროკავშირის ქვეყნებში და არა მარტო ევროკავშირის ქვეყნებში, მინდა გითხრათ, აი აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში, პოსტსაბჭოთა ქვეყნებშიც, კავკასიაში, კავკასიის რეგიონში, აზერბაიჯანში დაინერგა, ასევე ყაზახეთში დაინერგა. ასეთ ქვეყანაში, როგორიც არის საქართველო, უფრო ძვირი არის გარკვეული მედიკამენტი, ვიდრე დაუშვათ ისეთ დიდარ ქვეყნებში, განვითარებულ ქვეყნებში, როგორიც არის ევროპის ქვეყნები. არაფერს ლაპარაკობ ჩვენს მეზობლა თურქეთში, იქ შედარებით უფრო იაფი არის მედიკამენტები, და ხშირად ქართულ მოსახლეობას უწევს ჩასვლა თურქეთში და მედიკამენტების იქ მიღება. ეს იმიტომ, რომ ესეთ გარე რეფერირება და ასევე სხვა რეგულირების მექანიზმები უკვე კარგახანია დანერგილი არის როგორც ევროპის ქვეყნებში, ასევე ჩვენს მეზობლად, და აქვთ კარგი გამოცდილება ამ თვალსაზრისით. ჩვენ გვაქვს უამრავი კვლევები, რომლებიც ადასტურებენ, რომ საქართველოში ჯანდაცვის მთლიან დანახარჯებში მედიკამენტებზე ხარჯები აჭარბებს 40%. ზოგიერთი კვლევით 50%-საც კი. წარმოიდგინეთ, ნახევარზე მეტი მიდის მხოლოდ მედიკამენტების ხარჯებზე. ესეთი პრაქტიკა, რომ შევადაროთ სხვა ქვეყნებს, არსად არ არის. ეს ქვეყნები, ანუ მაღალგანვითარებული ქვეყნები, იქ არის 12, მაქსიმუმ 15% მთლიან ხარჯებში მედიკამენტის ფასი. დაბალშემოსავლიან ქვეყნებში, სადაც ჯანდაცვის სისტემა არ არის კარგად განვითარებული, იქაც 20% არ აჭარბებს. აი ჩვენთან არის ორმაგად, სამმაგად უფრო მეტი ვიდრე აი ესეთ ქვეყნებში. ესეც მიმანიშნებელია, რომ ჩვენთან ფარმაცევტული ინდუსტრიის მხრივ გვაქვს პრობლემები არის, და ეს უმთავრესად განპირობებული არის სწორედ რეგულირების მეთოდების არ დანერგვით და იმ გამოცდილების არ გაზიარებით, რაც უკვე კარხანია მოქმედებს ბევრ ქვეყნებში. საქართველოში საერთოდ ისეთი მდგომარეობა შეიქმნა, რომ უფრო მეტად ითვალისწინებენ ინტერესებს და არ ითვალისწინებენ თვითონ მოსახლეობის საჭიროებებს, ხარჯებს. თვითონ პარლამენტი წყვეტს, ხო, აი ამ რეფორმის საკითხებს, და იმ პარლამენტში იქნება თუ სხვა ასოციაციები თუ წრეები ეწინააღმდეგებიან აი ამ დაფასებას. და როდესაც ვეუბნებით, რომ თქვენ ხომ გსურთ ევროკავშირში შესვლა, თქვენ ეთანხმებით, რომ ქვეყანა მიდის ევროპის გზაზე და ამის მომხრეები ხართ, მაგრამ შინაარსობრივად თქვენი შეხედულებები აბსოლუტურად განსხვავდება იმას, რაც დაუშვათ ევროპის ქვეყნებში ხდება. და ეს არის სწორედ რეგულირება. ზოგიერთ პარტიას სახელიც მიჰქვია ევროპული, ხო? მაგრამ შინაარსით იქ ის, რაც დაუშვათ ევროპის ქვეყნებში საუკუნების განმავლობაში თუ ათწლეულების განმავლობაში დაინერგა, იმის გამოცდილების გაზიარება არ ხდება. და ერთ-ერთი ასეთი გამოცდილება არის სწორედ მედიკამენტების რეგულირება. კონკრეტულად ეს რეფორმა, რაც არის რეფერენტული ფასის დადგენა წამლებზე, ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება დაეხმაროს, როგორ შეიძლება შეცვალოს ამ სიახლემ რეალობა ჩვენს ქვეყანაში? ამ ეტაპზე რა ინფორმაციაც არის ჩვენთვის ცნობილი, არის ის, რომ ექსპერტები მუშაობენ როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო დონის, და პირველ ეტაპზე ქრონიკული და ონკოლოგიური დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებზე დაწესდება ეს რეფერენტული ფასი. სხვა ქვეყნების მაგალითი რომ გაგვიზიაროთ, და რომელი იქნება, რომელი შეიძლება იყოს საქართველოზე ყველაზე შესაფერისი და ადეკვატური? ზოგიერთ ქვეყანაში, ყაზახეთში, როცა დაინერგა რეფერენტული სისტემა, თავდაპირველად იყო გარკვეული ხარვეზები, ზოგიერთი მედიკამენტის შემოტანა ვეღარ მოხერხდა, ანუ დეფიციტი გახდა ზოგიერთი მედიკამენტის. ესეც გასაცვალისწინებელი, ეს არ არის რაღაც ძალიან იული გასაკეთებელი, იმიტომ რომ აქ დგას უკან მთელი ფარმაცევტული ინდუსტრია და ფარმაცევტული ინდუსტრიის ქცევებზეც არის დაკავშირებული, დამოკიდებული ამ პრეფერენტული სისტემის კარგად ეფექტურად დანერგვა ქვეყანაში. თუმცა არსებობს კვლევები, აი ჩვენთან, ჩვენს მეზობლად, იგივე აზერბაიჯანში, იგივე თურქეთში, სადაც ეს დაინერგა, რომ მოსალოდნელი არის 30
40% მედიკამენტების ხარჯების შემცირება ამ რეფერენტული სისტემის დანერგვის შემდეგ. Მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს მხოლოდ რეფერენტული სისტემა არ არის გადამწყვეტი. აქ სხვა პრობლემებიც გვაქვს. ჩვენ მივახსენეთ პირველი ჯანდაცვა და კიდევ სხვა პრობლემები არის. ეს მთავარი პრობლემა ასევე დაკავშირებული არის საქართველოში ჰოლდინგურ სისტემებთან, ანუ მეგულის ხო, როდესაც ფარმაცევტული ინდუსტრია არის შემონტანი იმპორტირებული მედიკამენტების და იგივე ინდუსტრია ახდენს აფთიაქებში მის გაყიდვას და ამასთან მიმართებით არის გარკვეული სხვა მიდგომები, თუნდაც იგი ევროპის ქვეყნებში ან თუნდაც თურქეთში, რომ იქ ვინც იმპორტს აკეთებს მედიკამენტის, მისთვის შეზღუდულია აფთიაქების ქონა. ჩვენ არ არის მხოლოდ დაუშვათ 3 თუ 4 აფთიაქი, ასე რომ ვთქვათ, ქვეყანაში. ასეთი არ არის, თურქეთში არის ათასობით აფთიაქი, რომელიც დამოუკიდებელი არის, რომელიც არ არის დაკავშირებული შემონტანთან, როდესაც შემოაქვს ეს მედიკამენტი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში არის სწორედ კონკურენცია აფთიაქებს შორის და აფთიაქები ერთმანეთში ახდენენ კონკურენტული ფასების დადებას და ეს გარკვეულწილად ხარჯების შეკავებასაც იწვევს. ეს ერთი. მეორეც, როცა ვლაპარაკობ ჰოლდინგურ საწარმოებზე, ჰოლდინგურ სქემებზე, ეს გახლავთ, როდესაც ფარმაცევტულ ინდუსტრიას აქვს თავისი საავადმყოფო და კიდევ უფრო მეტი აქვს თავისი სადაზღვო კომპანია. ეს ფაქტიურად არის ინტეგრირებული სქემები, სადაც არის მედიკამენტიც, არის დაფინანსებაც და არის მიწოდებაც. ეს მექანიზმი, სადაც დაფინანსება და მიწოდება ერთად არის ინტეგრირებული, ესეთი პრაქტიკები მსოფლიოში არის შეზღუდული. ასეთ პრაქტიკებს უწოდებენ არაეფექტურ პრაქტიკებს და მინდა ახსნას ძალიან მოკლედ თუ რატო. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ფარმაცევტულ კომპანიას შეუძლია დაავალდებულოს იგივე თავისი საავადმყოფოს ექიმი, იმიტომ რომ მისი სტაფი არის, ხო, მისი თანამშრომელი არის ეს ექიმები, რომ გააყიდონ ის მედიკამენტი, რომელიც დაუშვათ მან შემოიტანა და ეს იწვევს გარკვეულწილად ინტერესს და კონფლიქტს მიწოდებასა და დაფინანსებას შორის. კიდევ მეტიც, როდესაც დაუშვათ იგივე სადაზღვო კომპანიაც მის ხელშია, ანუ სადაზღვო კომპანიაც ჩართულია როგორც ფინანსური მექანიზმი აი ამ მედიკამენტების, ასე რომ ვთქვათ, გავრცელებაში, ხო? იგი თურქეთში აქვს თავისი ლაბორატორია, სადაც ხარისხობრივად ხდება მედიკამენტების შემოწმება. ჩვენთან დაიწერა რომ უკვე დაწყებული აქვს შენებლობა აი ამ შექმნა კლინიკური ლაბორატორიის ფარმაცევტული, სადაც მოხდება მედიკამენტების ხარისხობრივი შემოწმება და ეს კარგია რომ დაიწყება, იმიტომ რომ ახალგაზრდა მდგომარეობაში ისე არის რომ ჩვენ თუ მინდა რომ უფრო მეტი აქცენტი გაკეთდეს ჯენერიკებზე და არა ბრენდებზე, მაშინ თვითონ ეს ჯენერიკების შეფასება უნდა შეეძლოს ქვეყანას, თუ როგორი ეს ჯენერიკები, ხომ არ არის ეს დაუშვათ სხვა ქვეყნებიდან შემოსული, რომელშიც ისეთი ხარისხის არ იწარმოება. ამიტომ მნიშვნელოვანია ხარისხის მომენტების, თუ როგორ მოახდენს სახელმწიფო ამ ჯენერიკების შეფასებას და ფაქტიურად შემოსვლას დიდი რაოდენობით აი ამ სამედიცინო ბაზარზე. ერთგვარად მცირე განმარტება რომ გავაკეთოთ მაყურებლების, ჩვენი მაყურებლისთვის, თუ რას ნიშნავს ჯენერიკი და ასევე რომ ვისაუბროთ იმ სხვა მეთოდების შესახებ, რამაც შეიძლება ხელი შეუწყოს მედიკამენტების ფასების გაიაფებას, როგორც ვიცით, რეფერენტულ ფას წინ უძღოდა 2022 წლის იანვარში საქართველოს მთავრობის განკარგულება, როდესაც თურქული მედიკამენტების ბაზარი გაიხსნა ერთგვარად და ამ რეფორმასაც როგორ შეაფასებდით აქვე ამ კითხვაში რომ გავაერთიანოთ? მედიკამენტი არის ორი სახის: ორიგინალი მედიკამენტი, რომელსაც მწარმოებელი გამოიგონებს და ეს არის როგორც ბრენდი, რომელიც ხადე უფრო ძვირია და გარკვეული წლების შემდეგ ხდება ამ ფორმულის გაყიდვა და უფრო მასიური წარმოება, აი ეს არის უკვე ჯენერიკები.
რომელიც არაფრით არ განსხვავდება ბრენდებისაგან, იგივე ფორმულა არის, უბრალოდ იმ წარმოებელმა, ვინც გამოიგონეს მედიკამენტი, მან გარკვეული წლების შემდეგ გასცა ფორმულა და მიიღეს სხვა ფირმებმა, რომლებსაც აქვთ ამის ლიცენზირება, სერტიფიკატი, რომ აწარმოონ ეს ჯენერიკები, რომელიც შედარებით უფრო იაფი გახლავთ და მოსახლეობისათვის უფრო ხელმისაწვდომია. ამიტომაც არის, რომ იგივე ამერიკის შეერთებული შტატები იქნება თუ ევროპის ქვეყნებში ჯენერიკი მედიკამენტების გამოყენება, უტილიზაცია არის 50%-ზე მეტი. რატომ? იმიტომ რომ უფრო იაფი არის, მოსახლეობას არ აქვს ეჭვი ამ ჯენერიკების მიმართ, იმიტომ რომ არის სპეციალური ხარისხის შემფასებელი თითოეულ მედიკამენტზე და ენდობა მოსახლეობა აი ამ ჯენერიკებს, თუნდაც ეს არ არის ნაწარმოები, აი ამ პირველი ორიგინალი, ვინც გამოიგონა ეს მედიკამენტი. მაგრამ ეს ნდობა მოიპოვა თვითონ სახელმწიფო აი ამ ხარისხის ინსტრუმენტების დანარჩენ, იგი GMP-ის სტანდარტები, რაც საპოვთა ცნობილია და არის უფრო ენდობა მოსახლეობა აი ამ ჯენერიკებს. ჩვენთან ეს ასე არ ხდება. უფრო მეტად ბრენდები არის, ვიდრე ჯენერიკები. ახლა კიდევ რა შეიძლება ითქვას აი რეგულირების მექანიზმთან მიმართებით? ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დახალთ ელექტრონული ჯანდაცვის დანერგვა საქართველოში, რომელსაც მე რამდენი წელია საუბრობენ, რა არის ეს ელექტრონული ჯანდაცვა? ყველაზე უფრო კარგი საშუალება მონიტორინგის, როგორც ექიმის ქცევის, ასევე თვითონ მედიკამენტებთან მიმართებით არის ელექტრონული ჯანდაცვა. იმიტომ რომ ძალიან ძნელია თუ არ არსებობს ქვეყანაში ელექტრონულად აღრიცხული მედიკამენტები, რომელიც გამოწერა და უბრალოდ ექიმმა, რომ ჩვენ რომ რეგულირებელმა, აი ასე რეგულირების სააგენტომ, სხვა ინსტიტუტებმა მოახდინონ კონტროლი, მონიტორინგი, თუ რამდენს გამოსცეს და უბრალოდ ექიმი თითოეულ ავადმყოფზე მედიკამენტს. და ამის ძალიან კარგი საშუალება ამის მონიტორინგის არის სწორედ ელექტრონული ჯანდაცვა. მე მხედველობაში მაქვს პოლიპრაგმაზიის პრობლემა, რომელიც საქართველოში არის ძალიან გავრცელებული. ჩვენ რამოდენიმე კვლევა ჩატარდა ამასთან მიმართებით, როდესაც ერთ შემთხვევაზე, სადღაც 20-25% შემთხვევაში პაციენტი ღებულობდა 10 მედიკამენტზე მეტ. ეს არის პოლიპარაგაზის პრობლემა, ანუ როდესაც ჭარბი მედიკამენტების გამოწერა ხდება. ამის მონიტორინგი ყველაზე კარგად შეუძლია ელექტრონული ჯანდაცვის სისტემა, სადაც კარგად ჩანს ნათლად რომელი ექიმი გამოწერს უფრო ასეთ ბევრ მედიკამენტს თითოეულ შემთხვევაზე და ხდება მასზე რეაგირება. როგორც ეს ევროპის ქვეყნებში არის, არამარტო ეს რომ რამდენს გამოწერს, არამედ იმასაც იმის შემოწმაც ხდება, თუ ხომ არ არის მხოლოდ ერთი ფარმაცევტული ინდუსტრიის მიერ წარმოებული მედიკამენტების გამოწერა თითოეულ ავადმყოფზე. ანუ ამის სისტემური მონიტორინგი მიმდინარეობს. ესეც ერთ-ერთი გული გახლავთ ფარმაცევტული ინდუსტრიის რეგულირების და ძალიან კარგი მექანიზმი, რაც საქართველოში უნდა დაინერგოს და არის ამის ნაბიჯები, მაგრამ აი სულ ყოფილი სისტემი როგორც უნდა იყოს, ეს ჯერ კიდევ არ აქვს ელექტრონული ჯანდაცვის სისტემა. მადლობა ბატონო თენგის თემის მიმოხილვისთვის. როგორც აღნიშნეთ, ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული ეფექტური ჯანდაცვის სისტემის მიღება და ვიმედოვნოთ, რომ ჩვენი მოსახლეობისთვის მალე იქნება ყოველივე ხელმისაწვდომი. მადლობა თქვენ. ახლა კი მოგიყვებით ახალ პლატფორმაზე, რომელიც ისტორიის წყაროებს ერთ სივრცეში გააერთიანებს. ეს პლატფორმა კვლევების ცენტრმა ფრონეზისმა დააფუძნა და განსაკუთრებით გამოსადეგი და ხელსაყრელი რესურსი იქნება ისტორიის შესწავლითა და სწავლებით დაინტერესებული ადამიანებისთვის. დავით ჯიშკარიანი, ისტორიკოსი, შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში და უფრო მეტს გვეტყვის პლატფორმის მნიშვნელობისა და აქ გაზიარებული დოკუმენტების, ისტორიული წყაროებისა და ავტორების შესახებ. დავით, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გამარჯობა და მე ხარია რომ ვარ თქვენი სტუმარი.
David, საუბარი უნდა დავიწყოთ პლატფორმის საჭიროებაზე და მნიშვნელობაზე, თუმცა აქვე დასაწყისისთვის უნდა გკითხოთ სახელზე ფრონეზისი ერთგვარი განმარტება რო დავიწყოთ და შემდეგ უკვე პლატფორმაზე გავაგრძელოთ საუბარი. O pronezisi aris categoria Aristoteles filosofiei smichetuit, ცოდნა, რომელიც პრაქტიკაში ანუ ყოველდღიურობაში გამოიყენება. Ეს არ არის ცოდნა ცოდნისთვის, არამედ ეს არის ცოდნა იმისთვის, რომ გამოვიყენოთ ადამიანებმა და ეს ჩვენი პირველი პროექტიც, რომელიც ეხება ისტორიის წყაროებს, განსაკუთრებით იმ წყაროებს, რომელიც ასახავს კარგად საქართველოს ისტორიას 80-იანი წლების ბოლოსა და მეოცე 90-იანი წლების დასაწყისში, ზუსტად ამ მიზანს ისახავს, რომ ეს ცოდნა, რომელიც თაობებს ახსოვთ ყოველდღიურ ცხოვრებაში, უკვე მოვიდა თაობა, რომლისთვისაც ეს ძალიან შორეული პერსპექტივაა, იმიტომ რომ მათ აქ არ უცხოვრიათ და აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ამ პერიოდის შესწავლა აი ამ მრავალმხრიანი და აგრეთვე ხშირ შემთხვევაში დაპირისპირების გამომწვევი ისტორიის გადატანა ესეთ აკადემიურ სივრცეში, როდესაც ადამიანები ამ ისტორიის გამო არ ეჭყობებიან ერთმანეთს, არამედ იმსჯელებენ, თუ რა პერიოდი გამლო ქვეყანა. მაგ ეს არის ჩვენი აი ამ სივრცის უმთავრესი მიზანი. David, სწორედ ამ პერიოდზე უნდა გკითხოთ პირველი წყაროების სერია 80-იანი წლების ბოლოს 90-იანი წლების დასაწყისს ეხება, როგორც ტექსტ პლატფორმის განმარტებით ტექსტში აღნიშნული და ეს პერიოდი მოხსენიებულია როგორც საქართველოს ისტორიის ძალიან რთულ და კონსენსუსის უქონელ პერიოდად. ერთგვარად აი ამ ფრაზაზე, ამგვარ განმარტებაზე რომ ვისაუბროთ, რატომ არის ასე და რა ახალ პერსპექტივას შესთავაზებს თქვენი პლატფორმა სწორედ ამ პერიოდის შესახებ და რატომ არის მნიშვნელოვანი რომ ეს პერიოდი უკეთ იყოს გააზრებული? Პირველ ყოვლისა ამ პლატფორმაზე, რომელზედაც თქვენ საუბრობთ, ეს არის Facebook პლატფორმა და მალე ჩაეშვება უკვე ვებგვერდიც, ეს პლატფორმა იძლევა საშუალებას, რომ ეს პერიოდი იქნეს აღქმული არამხოლოდ საქართველოში გამოცემული მაშინდელ საბჭოთა საქართველოში ან დამოუკიდებლობა მოპოვებულ საქართველოში გამოცემული პერიოდიკით, ანუ გაზეთებით, არამედ ჩვენ გვაქვს წყაროები, რომლებიც მოგვითხრობს, თუ როგორ ხედავდნენ სხვადასხვა უცხოელები, სხვადასხვა უცხოელი პოლიტიკოსები, რომლებიც უკვე ჩამოდიან საქართველოში იმ დროს შექმნილ ვითარებას ქვეყანაში. გარდა ამისა, ეს არის სიტუაცია, როდესაც ქვეყანა დგამს ნამდვილად პირველ ნაბიჯებს დამოუკიდებლობის ისტორიაში. ეს არის აგრეთვე აი სამოქალაქო ომის პერიოდი, როდესაც დასაკვირველია ორმა მხარემ იბრძოლა ერთმანეთთან იარაღით ხელში და ეს არის აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის კონფლიქტებიც. აქედან გამომდინარე ჩვენ ვამბობთ, რომ ამაზე კონსენსუსი ამ ეტაპზე არ არსებობს და ალბათ დიდხანს არც იქნება. არსებობს ისტორიაში ესეთი პერიოდები, რომელიც კონსენსუსის მიღწევა, რომელზედაც ძალიან რთულია, ამიტომ ამაზე მსჯელობენ, მასზე საუბრობენ იმისათვის, რომ სხვადასხვა გარე თუ შიდა აქტორებმა ეს თემები არ გამოიყენონ პოლიტიკური მანიპულაციისათვის. ეს ერთგვარი პრევენციის მცდელობა, თუ ადამიანები, განსაკუთრებით სკოლის მოსწავლეები, სკოლის მასწავლებლები ამაზე ისაუბრებენ, ბევრი რამე გახდება ნათელი, იმიტომ რომ ისტორიის აღქმა კონტექსტის გარეშე არის შეუძლებელი და როდესაც კონტექსტი გესმის და ჩვენ გვინდა რომ საზოგადოებას კარგად ესმოდეს, ახალგაზრდა თაობას სწავლების პროცესში გამოიყენონ მასწავლებლებმა ეს მასალები, მაშინ ჩვენ ვიღებთ სურათს, როდესაც ადამიანი არ ექვემდებარება რაღაც მანიპულაციას და პირიქით ძალიან ესე დისტანციურად უყურებს ისტორიულ პროცესებს და მსგავსი ადამიანთან მანიპულაციაც რთულია, მოტყუებაც რთულია და კამათიც რთულია, იმიტომ რომ მას აქვს თავისი არგუმენტები.
David, კიდევ ერთი ინფორმაცია, რასაც ამ პლატფორმის შესახებ ვიგებთ, არის ის, რომ ამ ისტორიულ წყაროებს არა ჭეშმარიტების დამტკიცება, არამედ ისტორიის შესახებ დისკუსიის წახალისება აქვს მიზნად დასახული. საინტერესოა, როგორც ავტორების შესახებ რომ გითხრათ უფრო მეტი, თუ ვინ არის უშუალოდ პროექტში ჩართული, ასევე ერთგვარად დაიწყეთ ამ თემაზე საუბარი, რას მისცემს ისტორიის ამგვარი დანახვა ისტორიით დაინტერესებულ პირებს, მასწავლებლებს, მოსწავლეებს თუ სხვადასხვა ასაკის ადამიანებს. ხო. ამ პლატფორმის შემქმნელები არიან გაბრიელ ჩუბინიძე, ქეთი სართანია, ირაკლი ირემაძე, რომლებიც უშუალოდ კონტენტზე მუშაობდნენ შინაარსობრივ ნაწილზე, რაც შეეხება კონსენსუსის მიღწევას, ანუ ჩვენი მიზანი არის მართლა ჭეშმარიტების დანახვა, აქ ძალიან რთული. არც ჭეშმარიტება, არც ერთხმოვანი არ არსებობს, ის მრავალი წყაროს ანალიზის შედეგად ხდება, აი ეპოქის ზუსტი გააზრება, თუ რა ეპოქა გამოვიარე და ეს ეპოქა არ არის მართლა ერთი პერსპექტივით სანახავი. აი მემუარებს რო კითხულობთ, იქ ყოველთვის არის ერთი პერსპექტივით, ხო, ინდივიდის პერსპექტივით დანახული ყველაფერი და ამ შემთხვევაში ეს პლატფორმა იძლევა საშუალებებს ერთ და იგივე მოვლენებზე განსხვავებული წყაროები, განსხვავებული ადამიანის მოსაზრებები წავიკითხოთ და ეს აძლევს კითხველს იმის საშუალებას, რომ მან ისტორია დაინახო ზუსტად ამ კონტექსტში. ამ შემთხვევაში ეს არის საბჭოთა კავშირის დაშლის და ახალი სახელმწიფოების წარმოქმნის კონტექსტი. ჩვენ როდესაც ვთქვით, რომ ამას არ აქვს ჭეშმარიტებაზე პრეტენზია, ეს არის ნებისმიერ ქვეყანაში ისტორიის სახელმძღვანელო არის ესეთი მთავარი ნარატივი. და ჩვენ ხო არ ვართ საგანმანათლებლო ან სახელმწიფო სტრუქტურა. ჩვენ ვამბობთ, რომ ისტორია შეიძლება იყოს ბევრი ხმოვანი, ბევრი პერსპექტივა ჰქონდეს, მათ უბრალოდ ამაზე მშელობაა საჭირო. ეს არის ყველაზე დიდი მიღწევა ჩემი აზრით ამ პლატფორმის. Da, am documente მოპოვებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია არქივებთან მუშაობა. Ჩვენ არაერთი გადაცემის ფარგლებში გვისაუბრია არქივებთან მუშაობის სპეციფიკაზე, ისევ და ისევ მნიშვნელობაზე და იყო გარკვეული გამოწვევები, რაზეც თქვენ საუბრობდით. საინტერესოა ამ ეტაპისთვის, ამ მოცემულობისთვის, თუ არის რაიმე შეცვლილი არქივებთან მიმართებით და ამ ეტაპისთვის რა პრობლემები თუ გამოწვევები შეიძლება იდგეს არქივებთან მუშაობის პროცესში ისტორიკოსებისთვის და მკვლევარებისთვის. ეს არქივებთან მუშაობა იგივე პრობლემა რაც იყო, ამიტომ ეს პროექტი ვერ აუვლიდა ამ პრობლემას გვერდს. ჩვენ უბრალოდ გაგვიმართლა, რომ ეს პრესა და უცხოური წყაროები არის აბსოლუტურად ხელმისაწვდომი და აქედან გამომდინარე მათზე გავაკეთეთ აქცენტი. გარდა ამისა, ეს პლატფორმა მისდა და არის ახალს უკაცრავად, ანუ არ სრულდება ამ პლატფორმის მუშაობა, პირიქით პლატფორმის მუშაობა ეხლა იწყება და დროთა განმავლობაში აქ სხვადასხვა თემებზე კიდევ მეტად დაემატება ეს წყაროები. ჩვენი მიზანი არის, რომ იმისათვის, რომ მაგალითად ისტორიის მასწავლებელი, რომელიც არ ცხოვრობს თბილისში და სადაც ყველა არქივი არის უმეტესობა ყოველ შემთხვევაში კონცენტრირებული, მათაც მიეცეთ იმის საშუალება, რომ საკუთარ მოსწავლეებს გაუზიაროთ სხვადასხვა წყაროები, გაზეთებიდან ამონარიდები, ვიდეოები და ასე შემდეგ. რეალურად ეს არის ერთგვარი დაკვეთა, ჩვენ მასწავლებლებთან ჰქონდა შეხვედრები, როდესაც მასწავლებლებმა თქვეს, რომ ამ კუთხით მათ აქვთ რაღაც გამოწვევები, იმიტომ რომ ბევრი მიზეზის გამო ისინი ვერ ახერხებენ ამ ყველაფრის ერთად თავმოყრას და ჩვენი მიზანი არის, რომ ეს ეროვნულ სასწავლო გეგმაში რა საკითხებიც განიხილება, ამ საკითხებზე სხვადასხვა წყაროებით აღვჭუროთ როგორც მასწავლებელი, ისევე მოსწავლე, იმიტომ რომ მასწავლებელი არის ძალიან დასაფასებელი და მნიშვნელოვანი ადამიანი, რომელსაც შეუძლია ისტორია ადეკვატურადაც გააზრებინოს მოსწავლეს და საერთოდაც არ გააზრებინოს. ამიტომაც ჩვენი ფოკუსი უმთავრესად არის, რომ სოციალურ ონლაინ სივრცეში შეიქმნას სივრცე, სადაც რომელიც ყველასთვის ხელმისაწვდომი იქნება. ეს უხეშად რო ვთქვათ, ხულოში მცხოვრებ მასწავლებელსაც შეეძლება ამის ნახვა და სადმე თბილისის ცენტრში მცხოვრებ მასწავლებლებსაც.
ორივესთვის ერთნაირია თუ აქვს ინტერნეტი და ჩვენ ვზრუნავთ ახლა რომ უფრო მეტად დაიხვეწოს ეს ონლაინ სივრცე, უფრო მეტად ხელმისაწვდომი გახდეს, ან ეს მხოლოდ და მხოლოდ საწყისი, ამას გაგრძელება ყოველდღიურ რეჟიმში აქვს და კიდევ უფრო მეტი ექნება, ჩვენ ამაზე ვმუშაობთ. ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმა. ბოლოს დავით შეჯამების სახით ასევე უნდა გკითხოთ, თქვენი ხედვა საინტერესოა, როგორ შეიძლება დაეხმაროს ეს პლატფორმა ქვეყანას და ხალხს, მაგალითად ოკუპირებულ ტერიტორიებთან კონფლიქტების მშვიდობიანი გზით გადაწყვეტის პროცესს, ამ პროცესებში რა როლი შეიძლება შეასრულოს ამ პლატფორმა. Ну, ეს პლატფორმა ნამდვილად დაეხმარება დაინტერესებულ ადამიანებს გაიგონ, რა ხდებოდა მაშინდელ საქართველოში და რეგიონში მთლიანად, იმიტომ რომ ამ კონტექსტის გაგების გარეშე წარმოდგენა დღევანდელ რეალობაზე ცოტა სხვანაირია. აი კონტექსტს რო გავიგებთ, ვერ ხვდებით სირთულეებსაც და წესი და რიგით უნდა გამოჩნდეს გამოსავალიც. Მადლობა დავით გადაცემაში ჩართვისთვის. დავით ჯიშკარიანი ისტორიკოსი, მკვლევარი, გვესაუბრებოდა ფრონეზისზე, ძალიან მნიშვნელოვან პლატფორმაზე, რომელიც ისტორიულ წყაროებს აერთიანებს და დღეს ეს იყო ჩვენი გადაცემის ბოლო ჰეშტეგი. შემდეგ ხუთშაბათ ზუსტად 19 საათზე შევხვდებით უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. ნახვამდის.